Oh, wie dreht sich halt hier? Zu Banda! Morgen soll man bitte die Quellen noch korrekt da tun, als das schöne Streams. Da, ich kann schon mal in den Stream sehen. Gut nach Hause. Gautsche. PUBGs! PUBGs, oh, ich habe keine Streams heute in der Zeteria. Da hat es mir mehr Kanache drauf genommen. Amas gada ukhal maitsa. Opa, baro, baro. Zudu, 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 zudu. Opa. Ey, gada ikvani datu ai es ari nakhe? Nas ki. Ega, sho. Opa, davitsqet. Davita. Soloebi mogodot, kho? Gada dita. Opa, opa. Ari, ra. Namzeli gas. Khokhia, zma. Au akurkhi. Ar chans man. Maitsa telefonshi gaxsni da getqe. Midi. Ara, upro meti ak cedavs, kho? Ki, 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 man daguyanebs. Lewikis mapi. Opa, azdarova, azdarova. Baro, baro, khalkho bam. Dawa izma Lewikis shevardi kishivit. Dawa izma. A golze gadagiqvan. Gadamiqvan? Silver, ara. Ara, goldi var, zma. Silveri khar. A, skvadebze, skvadebze. A, 5 khar. Khu 5 khar duoze da skuadze. 4, bicho. Ეგ 4-ია. A. შემეშალა, ჩემო. არ უშოს გაპატიე, შემოსაო. ლივიკი ჩართოთ რამდენი კაცია, ჩემო ზგავ. მეტი წამი, ჩავხედავ იქ ხავე, შენ თავს ვიცავ. შენ მოდერად ჩამიჯექით მაგ. აი ჩემო ზგავ. აა, თქო რომ უნდა იქ კაცია. გადაო. რა მართლა? დაიფიქ. დე არ გატყუდე, გეფიცები მართლა. დაახსულო. ე. რა? არაფერი. Ak achievement ramdeni gak? 900 daje. Ak achievement eps ro. Imas ro shvebi, ra kvia, ro imateb nakhe ameps gadlos. Da igra ari mere. Ameps ro khsnan setebi khoma modis. Ha? Dasatsvelebi khoma. Ase aro, zma, tu itsode rame PUBG-si. A, chimi. Davoi dasxe daiqxe, zma, ameps. Davitsqet, aba. რა მაგარი გოგონა ყავს ე? იშოვე? ოპა, ზდაროა, ზდაროა, ბიჭები. ვაჟა, კაკილია და თუნა მოხოტილია. ჯოგ ჯოგ სალამი, სალამი, სალამი ყველას. რუმები იქნება? ეშლის და ლევა. რუმები იქნება? რუმები იქნება? ბოლოს. ხო, ბოლოს. აზერომ დაელოდეთ. აბა რაუნდა. ქათუნა დაკტოვებ ხა მე, ჩემს. ცოტა ხარმე გავისეიმები იქით და მოვა. ბარო, ბარო. შენი ბარო. დათო თუ რამე დამიძახე ხო? დაბალზე ისმისო. მიდი. დაბალზე ისმის? აა მიკროფონი კიდევ არა, ეს აქ მოსამატებელი და თან იქით ლაპარაკობ და მიკროფონი სადღაც არა აქ ვერ ჩაი ჩაგეტენება. ესე რა და მიკროფონში ბაზი. ანუ აქ დამიდე აქ. ოკეი. ამერე შეგო. აი ესე. ვერ დაინახავ ზმა. აი მაიცა აი ესე დამიდი. აი ხო. ხო და თან ისე რომ მიკროფონში იბაზრო ზმა. აი შენ დააყენე, შენ ჩალი, შე? კი, კი, შენ რა მაგაზე ვერაც ვიწვალე, ჩატი გაჩერდა ის ჩამოსროლება და ასე. აა, ესე. კონტროლი, კონტროლი, კონტროლი ზმა. უი. მაავიწყლებო ჩემო ზმა. Roblox-ზე ისე ვარ მიჩვეული. ხო. ეგრე, ეგრე დავაყენო, არ ვიცი ჩემო ზმა. რა უჩი? რაუ ჩემო, ბრაუ სტარი ითამაშე. ეს ახვა. აშაბა, აშაბა. პაროვე. წრ პროსტა სტრიმზე ლახე ძვა ერთ. აუ ემო ასე. მიდი, მიდი უკა გადახვით. ეს დბე ის. ისე ხო, ტუდეი, ტუდეი ვიალო შო იუ ტუტორიალ. ამი, მაი ნეიმ ის აბდი ჰალუმ. აჩე დავაი დევე შვით დევე კარით ეს ის ხია რა ვიცი ვაჩე ოპა ზდაროვა ზდაროვა ვინც ახლები ხარ როსტობა დავუშო მე გაქროლდა კაცი ოპა ბარო ბარო ჯეიმერ ნუბ აქცმა. აა, შემეშალა ისა და არ დამერხა. როგორ გეკადრება? ისეთ ამ გარ ადგილზე დავაში.
ეხლა 24 რა ჩემ ფეხებადი. მოიტა, 24 არ მინდა ძმა, იმაში გაგიცრ, რა ქვია, გროზაში. დავაი. ვექტო, ვახშე. კაც დამენახი. სა ძმა? დაგერხა ბუგო! მოდი ბუგო. ავაქვე რა მოვალ ბუგო. ეხლა აქე რა მოვული, სახეს ავახევ ძმა. ნუ სპამავ ჩატში. აგერ არის მე მგონი კაცი ხო? თუ არ ვწდები. მაიცა კიდევ აქ სადავეში ძმა. ვექტორების ძმენა. მოდი აქ. შეწამპალო შენა. მოდი აქ სადახარ. ეს ტიპი ჰაკერია ძმა. სადა ვერ ვიპოვე. ერთი წუთი ძმა ახლა ამას სახეს ავახევ, ეს არ დავუტოვებ. აკეთე, აკეთე გავს. მოდი ხო, მოდი აქ. შენ არა უშო ჩემოძმები, ახლიდან, ახლიდან. 0, ყველას კაია. კიდევ კაი ბოლოსი არ გავედით, დამაკლდებოდა 200. ჩემი კაი. დავაი ახლიდან დავწერ. გამაგორე, ჩემჯი. ეგრევე? მივედი და გამაგორე. დორიტალივი? ხო, აი როგორ დორიტოს ჭამხორ. ა ზაროვა ზაროვა. აუ ჩაჩი რა ხდება ჩემი კაი. აი აი. აუ ჩაჩი. ეს რამე კაცია? და ისე გავხსნა 948. რამე დაწერე ჩაჩი მე ეს მოგწე. ჩაჩი გულები გასტამეთ და ახლა გამოიწერეთ. დავა ჩაჩი გულები. რამდენ შეიმათხმა? აუ შენი აქიდან მესმოდა და აბატიე, აბატიე დაგიბენი. ნიკა, რა მე დაწერე ჩაჩი მოდერს მოგცემ და გააკონტროლე ჩაჩი ჩემს. აბა, გააკონტროლე. დაწერე. კი დავწერე, კი. გამოჩდები ეგრევე. ეი, არ გამოჩდები. აი. სკროლე. ეგარ, ჩამოსკროლე ხა. ეგარის. არ დაწყებულა. ოპა, გავიდა გარდა. შევიდა. 41 ლაიქი გაქვს. დავაი. და ნიფიშო. 51 ლაიქი. ოპა, 10 ლაიქი აქეთებოდა. ა. აბა, ზედეთ ხალხი მე მიგონი ხარო. რო. ხა? ა, რემი დაგიდორა და რემი გიორგობიანი, მადლობა ნაცისთვის. რემი გოდი ხარ თქვი? რემი გოდი ხარ. აბა ხალხო, ეხა უკვე შეიცვალა. დათუნა 50 რუბლზე იტყვის რაღაცეებს, რასაც დაუწერს. ნუ ეხა ყველაფერს არ იტყვის, რამე ისეთი თუ იყო არ იტყვის. 50 რუბლად დათუნა იტყვის რაღაცეებს. ჩემი სახელი თქვი. თქვი ჩემს. მინე, დათუნატე, სახელს წავიკითხავ. მაზრი არა, no problem. მერე წავა დათუნა მაგფული დორიტოსის გასწრება. ორა კარგად გილზე დავაშ. წეღან ხო იცი მეთქი? ხო. წეღან ხო იცი მეთქი დეპე ვიპოვეთ, თქო და 24 არა გდია? ჩემი კაი, რა სიცახ მართლა? არა, გატყუ. ჩემი როგორ ბიჭო? მართლა დეპე ვიპოვე და 24 იყავ? არა, ანუ ახლოს რომ მივედი დეპე. რამედი მაგ ძმა, ამ სახში ვიპოვეთ. კატა ხარ ჩემი. ამ სახში არ ვიპოვეთ 24. დავიწყო ხოლმე მეც ძმა, თავით. ორიანი ჰელმეტი აი. მოიცა, ეს გადავტანე. იბა, ვერ გახიკა, იმდენი რაღაც იყოა, 2 საათი იღებდა. გახიკა. არ მეჩვენ იმედი. არა, ეჯობია. ვიც ეს სამიანი ბრონც მინდა და ეგა. ისკა
ყველაფერი იპოვა ტიპმა. ეგაი, ეგაი, ეგა ჯობია. რა ბედი მაგ ძმა? რა ბედი გახდა ეს როგორ წვიტავენ თავზე. მე უნდა ნახო შენ ბედი. მე ვიღაცა შეძლოს რო გახსნით და აუ რა ბედი მაგ ძმა. ესი ბოგალი. არა უნდა ძმა მე. აშენ ძმა ვიპოვოთ მანქანა. ვიპოვოთ მანქანა? ბელე. ბელე დაშულ ყველას მაგარი მანქანა ამ მომო ვერ დაჯუბრები ბენოს დაშულ. შენ თუ არ გაპატიოს. ამაზე რა მეყენ და ინხე და ამაზე რა ვიყო. დაუსხო აქედან გესროლე გქონი უკნიდა ძმა. არა არა აგერიყო. რუკაზე აქ გამოჩლა. მოიფარე რამის. სკოპები შეცვალე. დავაი, ძმა, არ უნდა დავარდე, ეს ხელი უნდა მოიგო. დავაი ამ ხელს ვიგებ, ძმა, არ მაინტერესებს. მან და რო? კი, რუკაზე აქ გამოჩლა. აგი რუკა ყოფილან. მოდით აქა! ეს ავი კაცმა გაერბილა, ხო? კი რა, ძმა. ოი, ხარ, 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 ხარ. ხათაობ. შენ მე არ მიცნობ, ძმა. დაიძინო. დაიჰილეთ ხო რა დაიჯდი? რატკი დაზეკი დაიჯდი? ერთი ტყვიას და ტრუპი იყავი. მე ძმა არასდროს არ ვწდები. კაი, კაი, ქართველი ჯარი და ბაბაბაბაი და ხეთა. ბაბაბაბაი. აი ძმა, აკრები დაუკრია. ოპა, 6-იანი სკოუპი ძმა, დავაი და 6-იანი დაჟე. ესე მე თუ არ გადააგდე არყენი. ეკუიფს დააჭინე. აი ეგ არის. დაჟე. დაჟე. იმე. რეზონაში კლებიან ნუბები. ვაც და. დონაცია 2 და 1011 რუბლი და. რა ბიჭო? 1011 ძმარ. აა! ჩემი ხაი. წავიკითხავ დონაციას ეხავე. ეხლა რომ ნახდი. მიდი მიდი უნდა მოკლა ნახდი ძმა. საბამ არის ის შენი ხო წარმო. აბა მოკალი ძმა, წინიყურე. ჩემი იმას უყურე ბიჭო. ეგ არის ძმა, ეხა დონაცია. დათლა ეს ხელ თუ მოიგე 10000 შენი. ჩემი кайეს თუ წავაგო. და მე ვარ და ბრანჩენ და გუდაკაცი და ლევანი ვარ ბიჭო, ანარას რო ნახავ, ანარას უბოდი. მომწერე შენი დისკორდი მინდა, ნიკუშა. ნიკუშა. აფი. აა. შემო მიკითხეო. ენდრიუ საღოლი მენა ძალიან გასწორა. აი ნახე ენდრიუ, აუ ვაფშე. ხო ენდრიუ იქნება. ხო და უბძმა. რა 1011 1-1. იმენა ჩემი დაბადები დღე არის 11 იმენა. აუ რამდენ დორიტოს შეჭამს ეხა ეს? აწარმოგიდგენიათ ძმა. კაი, კაი. რატო ხტები? დაწი? ვერა. რა შემიხედავს და? თუდად გამ. ჩუჩუმე. ძმა, მოკლა. ვიცი. მარცხნივაა კაცი ბიჭო. აგერო ძმა, ხედავის. ხო? ეგ გნიდა. მაგას თუ სახე არ დავუჩე ჩქო ეხლა უკურ. გვერდულად გახედე. ავე ემით. კი არა და გადატენე ძმა სნაიპერი. სნაიპერი გადატენე და გვერდულად გახედე. აი გერა. მანდა? ვახშე. მიმოკას სადისვის ჯიგარი. აგერა. აი მომენტში გახედე და ეგა. ეს დააჭირე და გვერდულად გახედე. ცოტა უკან გამოიწია. მომეცა. აი მანდა. გამოკეთავი. ოპა. აგე. უღრალი ძმა. ნაიშეთი. კიდე ძმა. აბამ. ასო.
რა უნდა თქვა ამ დროს? ა სადა? ძმა, უკნა გადაწყავს. ვეღარ გამარჩათ. საო, ლენდრიუ დიგარი ხარ, ბრო. ო და ბრანჟემ დადონ და შინაური ვარ, შინაური ვარ გეფიცები, ადა გავწყვეს დავიდე. გადავცემთ ანარას, რა გადავცეთო? ანარას რო ნახავ, ანარას ფუბუთი მომწერე შენი დისკორდი მინდაო. აი ჩამოსვავ. მოგწერ. მე დათუნა 10000 რუბლი გამაზა. აი. ვაჰ, ჩემი. არა, ეხლა მოვიწევთ. ეხლა უკვე. დასხე დოუსი. ეხლა დორიტოსი, ძმა, დორიტოსი. დათო სეტაპი არ გინდა. სეტაპი არ გინდაო? გადაიღოს. სეტაპი რო გადაიღოს? თუ რა სეტაპი არ გინდაო, რა, რა სტერენ? მე რა ვიცი. მე მგონი ვიცი. ახლა 1800 კაცი უყურებს და ვიდით ლაი. 1800 უყურებს? 1800. დაიცა ნახო, ძმა. ვაფშე იმას კიდე, იმას ის ხლათ. დაგდია თუ არა, ეგრე ვიღაცა. დაგდია, მამ. ოკეი. მონტი არ არის. 1600 კაცია და დავით. წარმოგიდგენია. მიო დავავაიქოთ ხალხომ, რას კიდე ხوار ყადაო, ძმა. აი მალე უნდა გავიდე კიდე ერთხელ გაზრდო. დათო ეს მომი. უი მე! შენ და ხვალ ძმა გავსკნები. სტრიმები თუ ეღარ ნახეთ, ჩემი არ შემიჩნია და არაფერი. ესეთი არაფერი ძმა. დათო ეხა და შვი მაგარი. შენამდე 160 დოლარში მარტო მოგიგე ძმა იქ. ჩელენჯებს რო. იორგი მეყარხა და თუნა. ოპა, მადლობა. დათო ეხა იცრაკები. ცოტა ისეთ ადგილზე და ეს ბევრი ხალხი რო არისო. ხო. და დაიმალე ისე თამაში თუ კიდე 10000 რუბლი. ოპა, კიდე 10. 10 დავით მაგრამ 10000 ხო. სამშენებლო ანარაო ძმა. სამშენებლო ანარა რაღა არის? სამშენებლო ანარა რა არის? რაღაც თქვენი შუტყა აუეჭველი ხო ჩო? ვო! ის რა არის? ნუ არაფერი ისეთი. სამშენებლო ანარა რა არის? ძმა, რა შუტყა არის? მე რა ვიცი აბა. სამშენებლო ანარა. რა კარგი ადგილზე ვეშობი მე არა. კაცი ვეშები. ოპა. ოპ, დროზე, დროზე. აი ხო იმანი არაღი. უნდა გაუდაო თავი, დავაი. ემოთხი, ემოთხი. აი ხა. გვახშერდებს. ოუ, კიდე დონაციაზე მადლობასაც არ ამბობთ. მადლობა. მადლობა. შვიჯე, რატჯე, რატაჯე. საღო, ენდრიუ. ესო. ოუ, თმა. ცოტა გათიშულია, დაბნეულია, რა ხდება, ვერ ხდება. ანუ, თან ვერ თამაშობ. ჯო, კაცი აგი ხო იყო. ხლა რა, ვახურს. მანდ იყო. მე იყო. ეკარა პროგრამით სტრიმავო. წინი ყურე, წინი ყურე. დაიმა, დაიმა, შედი. ზემოდან აი მან ფანჯიდან გაუზომე. არა, რა უნდა გაუზომო, არაფერი და. ვახ, შენი! ა, სად გახვედი? ფანჯერები. იქ სნაიპერი გიდია? არა, იმოქმედი. სნაიპერი მეგონა მეც. მე ლურჩენობაშია. ვიცი. რაი ჩიქნევა გადმოვიდა და. არა, მოდის. ობა. ჩემი და მომატებები მოგებაშიო ესეთ წერილი. დაიცადეთ, დაიცადეთ ცოტა ხანი. გაჩია. მადლობა დანაციისთვის, გიორგი. და თუნა ცოტა დაძაბულია. მე ვერ აპარაკები ჩაც. თავი, დათო, დათო, ოპა, კიდე ძმა. მადლობა ენ. არა, 1000.
ერთხელ არ გამიკეთებია დაბლ კილი რაც თამაში. რატო? მერე. კაცსა და ოხში თან. ძალიან ისე დავდივარ. მარ 1000-ში არა 1011-ში. 1011-ში. ენდრუ მადლობა დონაციისთვის. ენდრუ, დონაცი თუ მაგ დათო და უბრალოდ ეს ხა სადღაც 7000 თუ აუ არ ვიცი ზუსტად რამდენი ძალიან ბევრი რა 1011 რუბლი არა დაგერხათ ბიჭო გადაგბუგავთ ყველას გადაგიბუგავთ ციფრად თმა მაგარი აზარჩი დაგერხათ მა ბუგო დაროგა სათხარ დაროგა გავჭედავ ეხლა ох чем гаугиштеби зма гауфлианти саузма мандари мандитгеба игрები გახვალთ ვარ დაგიშვებს ხოლკუი ძმა ხოლკუი აი რა გინდოდა არ მეგონა შოთგანი თუ ეჭირა 4 და გაკეთე სეტაპრო აწყარ გინდა? ისე ხო, სეტაპის აწყობა გაასწორებდა. ოო. ოო, ახში სამი სეტაპი გვაქვს, სამი სეტაპი გვექნება მერე და აგეც. დავაი ძმა. არა, ქარაფერი არ გვინდა. დავიწყოთ კიდე. რამდენჯერ? რამდენჯერ ძმა? რა? ეგზემოთაციე. არა, ერთ წუთს, ესე რამდენჯერ? აა, არ ჩანს დანარჩენები მგონი. აუ. კი დე? რა იყო? რა ხო გაიწია ეს? ჰა? ეს ხო გამოძრავდა. 1 წუთის წინ ამ წერან. აა. კიდე ძმა, კითხვაზე რატო არ მიყავსო 2 წუთი თუ მაგდონალდი? აა, 2 წუთი თუ მაგდონალდი ძმა. იასნა 2 წუთი. ჩემი კაი, რამდენჯერ დაგიდონა? არ, 2 არა მაგდონალდი. გაახსენდა ბურგერი გაახსენდა. ა სული ვიცი ეს უბნება მაგდონალდსაც დორიტოსებსაც ოპა ის მოიგეო იო ეი ცოდე მოიგე დავაი ამ ხელს ვიგე მოგწეს მა მა ჰა რა ჩისკო მასაც მაო რა ცუდად თამაშობ არ გაულაშო ძმა და დაეროდე დაიმალე პროსტა ოხ ჩემი ერთ უნდა მოიგო პონტი არა თიმე აუტ რუმები ჩემზეა. რაო? ა, რუმებს რო ვითამაშოთ. არა, იქ რა ზეც. ა. ეხა უყურე საჩადი. ბარო, ვიცახლები ხართ. ეხა ჩადი. თამე დაბაშთ მა. აი. ჯიოტოფაში. აი. აქ ჩადი. არა, მან თორ ჩავალ. მოდი ჩაჩავდეთ. აქ ჩახვალ, აქ ჩახვალ. მიდი ძმა, ხახი სადაც. სად მოვნიშნავ აქ, ხო? ხო. ცოტა მე აი იმ კუძულზე. დავაი გოფრიდი. ბარო ვიცახლები ხართ. აი ამას რა უნდა ძმა? დაუძახე. ჯიგარო, ქარი არის ხმა არის და არის მის. დათო პავჯი დავი. ოპაც. წინი ყორე. ვა. აბა მე მომწუდა დგილზე დაიშ.
რა გინდა ძმაო? გადასწრებს, აქეთ სახლებში შედი ჯერ. რა უნდა ეხლა, უთხარი რა. აუ, ჩემო ძმაო, აი ეხლა მიაკითხე და კითხე. ყუები არია ე, ელამდე მეყოფა. ბრო, ერთიანი ბრონე, ნაის. გავიდეთ, შევიდეთ მეორე სახლში, სადაც დაგხვდება. დაგხვდება რა. პისტოლეტი უნდა მეთქვა, მარა. დაიჯეიები. აი, ეს ყუები რო ხმია და იმოთხი არა, ორიანი ჰელოტი, აა, აქ. ის ისავენ პატარა სახლში მირჩევლია, შევიდე ვიდრე ამაში. აი, ხარ გიდია. ვენ არ ჩაფხო ჩაფხოდი ვარ. გვერდზე რაღაცა იყო კიდე. აა, ჩანთა. დადე. დავაიმ კოლელო. აი, დაიხა იმას ძმა. დეპეთი არ. კიდე, დათუნა მალე მოიგე, შორი აღარ აფული. მადლობა დათო დონაციებზე. მადლობა, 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 მადლობა. რატო ადიხარ მან? პიპი უკვე ცუდათა აღარ ციცის რას აკეთებს. პოპაი, ავედი. აა, პიპი საიდან სად გამოფრინდა? რო გაეღო, სად ამა? მე მეგონა რომ კაი მოთამაშე იყო, მაგრამ ბიჭო, შეიძლება ის არის. კაი მოთამაშე არ იყო, იმდო გამოფრინდა ამ სიშორეზე, ცალკე რო დაშვებულიყო. ეხლა შეცატყობ ხო, რამდენი კაცია? 37. რამდენია ძმა? იგი არა აქ. აქ 37, ხო და ცოტა ისე ითამაშე. დაიმა, აქ გალუთ ეგ მაგას არ გოულთავს არაფერი. ასე მალე რა მოასწო, შენ მარტო ორი სახლი გალუთ ეგ. მაგას არ. თუ რამე? No problem, try it. ისე ითამაშე, რატო ხარო? ის რა ქვია, ბოლო კაცები დარჩეთ. და 11111 ძმა. საღო ენდრიუ ჯიგარი ხარ? ჯიგარ! ცუდათ ვარ ძმა. ეს ხელი ხო უეჭველი უნდა მოიგო ძმა, აი მოთქი აიღე. ცუდათ ვარ ვე. გგ. ცუდათ ვარ ბიჭო. ცუდათ ვარ აი ძმა, ცუდათ ვარ. ცუდათ ვარ. ცუდათ ვარ. ოღონდ ჩემ გოვლი. სონა აქით არის ძმა. ოჩი მანქანა. არა, მანქანა აიღე ხო და წადი. გამოგვიმენა. აი ეს ეს იმ მასენელა ინდუ. გავაკოტრათ. იო. აი უმეც შემო ბრო. არ გიწინოს მაგრამ ჩემი ეკაუნტია. ინდრუს ძან დიდი მა. ინდრუს ჩაჩი გულები გაუსპამეთ. აუ ხო ეგ როგორ არის მოუფი? ენდრიუ ჩაჩი გულები ძმა. ენდრიუ გულები. ენდრიუ დაწერე ეს გული. ჩატი გადასპამით. ენდრიუ და გულები. ოპა. ეს რა იყო? არ ვიცი ძმა, მაგრამ ოხ, ჩემი, ეს ლახი ლუკი ძმა. აუ, ჩემი კაი. ვახ. ცუდათ ვარ ძმა, ეხა როტა. აუ, აი, ჩათი არ გააჩერო. ეს გადახდები ეხა მაგ. აჰ, ჩემი. ინტრიუს ყველამ გულები, ბიჭო, ვახში. ინტრიუს გულები. ჩათი არ გააჩერეთ ეს. არ გააჩეროთ, რაც არ უნდა მო. რამდენი დაუნდა? 20000? გონი ძმა, ძლიანობაში. აი ხა ხვალ მაკდონალდს გავიტან ჩემ. რომ გამოკოცოს აღარ დამჭამეთიო. მადლობა. საღო ჯიგარი ხარ ეს. აი ენდრიუს ახელზე ეხლავსო ეს ხელი მოგებულია. ზონაში ხარ, არ ხარ ზონაში? ოი. დავა აი იყოს. ოხ, ჩემი. რა კიდე იქ მივიდა, სადაც 400 კაცი შეგროვდა ეხა. დადი, სადაც ხარ? ფიშო, ეხა რა თარე მანკარა. ო. აგაფეთქებენ ეხა შენ. ოხ, ჩემი, მანქანას ვიღარ ვატარო. აა.
რომელიმე ორ საფულიან სახში შედი და დაიწყო. ლიმონკა თუ არ გაჭარო. აი მას. აი ამ სახში. დამსი ერთი მათამაშე რა ძმაო. აა ინდრიუს აღო მარცლა. ვაჟა ეხლა ნახავ და გეტყვით რამდენი დაადონატა. მე მითხარ მე ვნახავ. მე ნახავ ძმა გამოდი. ეს რომ ისიჭო. შემი გაი. მოიცა კამერა ჩავრთოთ. ესე გადავიყვანოთ. ისიჭო ჩავრთოთ. მონახო. საღო ინდრიუ მარცლა. ინდრიუს გულები ჩაჩი ძმა. მოიწიე ცოტა აქეთ რომ გამოჩდე. შემი გაი. გაინა? ეს რა იყო? აუ 1900 კოცი გვიყურებს ამასობაში. სტრიმი და ლაიქოთ. და ლაიქეთ სტრიმი და გამოიწერეთ. ჩემი გაი დაიცა. ეღავე ნახავ. ჩვი 13 არა ეს შეიძლება ამან მოაკლო. 18000 კაროჩი. რა მოაკლო? თუ 19 თუ 20000 მე მგონი და აქ 20000 კაროჩი. 20000 დაადონა და ინდრიუმ. ინდრიუს გულები არ გაჩერდით, ძმა. რა ვიცი, 15 წუთში საღო მართლა. ინდრიუს ყველამ გაუსპამეთ გულები. ძმა, ჩატი არ გააჩეროთ. აუ, ეხა ეს იმენ შეჭამ სხვა მაგდონალდში. ან ჩემ არხზე ის იქნება ვლოგი. ოო, ეს კაი მოიფიქრა. ხვა ვლოგი იქნება. დათუნა სტრიმი ათამაშეთ დათუნაო. დათო! ერთ ვითამაშებ ენდრიუ, შენი ლამაზი თვალების წინ მე გთხო. ხო შეიძლება? ჩაჩი დაწერე ვაფშე. ვაფშე მოდერი მიიც. მოდერი ხო, მაგრამ ერთი 786 კაც აწერია, მგონი უკვე ენდრიუ იქ ჩაჩი და ნაღდი რომელია? ენდრიუ რამე დაწერ მიიც. კაი, დაიცა ეს გადავიტანო. აქით და ერთი ხელი მე უნდა ვითამაშო, ხო შეიძლება ენდრიუ ბიზია. ენდრიუ ჩაჩი რამე დაწერე. მეკრამ ვერ დაინახავ ძმა იმდენი იწერება. თალე ტელეპორტს რო აკეთებს ეგრეგი. ხო, აი აქ ხო წერია რაღაცა ის დათუნა რა ვახა და უბრალოდ ქრება ძმა აი ეგრევე და სხვა კომენტარები იჩითება. აი აი აი. აბა აბა აბა. ზემ გაიზ. ქვევოთ. ეს არის Is that really you? ბიჭო, ის რო აღარ არის აი აქ რო ვაჭერ? ჩენელზე გადასვლა რო შეგეძლო. აა. ეგ ვე, ეგ გააქროვდები. ეს რა გააკეთა ბიჭო? ეს რა გააკეთა მართლა? ოპა, ბურგერებზე მაინც დამპატიჟეთო. ოო, ხოთა შორის. აი რაღაც გააზრე ხა. ბაზარი არა. ეგ ვერ მოიფიქრე. დაგე კონტაქტები ჩემო ძმა უთრო თუ გვექნება რა ანუ არ ხსალია ჩვენ ხო ხდები 20000 დააдонаტა კი პროსტა იქ საიტი აკლებს და იქ ეწერა 18 და ხო ხდებით თორე 20 იყო მთლიანობაში საღო მარტო 16 ეწერა არა 18 18 ძმა 18 18 ეგ რისი რეკლამა იყო 18 18 რისი რეკლამა იყო არ ვიცი ა შენ მაშინ არიყა ეს პატარა თაობა უკეთ არიციან რა ეს 18 თუ არ გაკეთებული შენ ადამიანი არ ხარ ძმა. Fortnite გადაიღე პლიზო. Fortnite ძმა. Fortnite გადაიღებს მე ბოლო რა პრობლემა მოიცა ეხა მე უნდა დავეშვა აი ეს მე ვასება gas station-ი თუ რაღაცა. შეიძლება Fortnite-ი გავიმოკიდე რაც. 800 მეტრია როგორ ვერ მეულ. 18 ისე 18. ოპა, ვიღაცამ უკვე ვალუტის კურსებს გადახედა 20000 რუბლი იციან რამდენი ლარიც არის. აუ, სად დავეშვი? გამატარე ჩიჩი. დადი ძმა, წყალი დალიე და მოდი. ეხა გავა ყველა სეტყვის სახში. მიხურე. წავა ეხა სახში ყველა სეტყვის. რამდენი დაუდონატეს? და მოვა. მე არ მწალია უსაქმო. შევარდა. აჰა, გასაგებია, გასაგებია, მაშინ დაგიკავშირდებით. ხვალე.
ხვალ რამე სხვა არ გაქვს, საქმე ხო არ გაქვს უსაქმეობის გარდა? Let's go. Wow, რა კაი რაღაცები იყო იქ, მაგრამ კაი და ჯანდაბას. Фамаси. Ао, რა фамасис, მას კარი გდია აგერ. კარგად დავჯდე. Ва. Мино патара мистер бисти гайчита ენდრიო. ფორტი გასტრიმეთ, ფორც გასტრიმავს და თონა კიდე. ხვალ არა, იმიტომ რომ ხვალ მაკდონალდი უნდა გავიგდო, როგორც მოусმინეთ და როგორც თქვა. ასე რომ ალბათ ზეგ გასტრიმავს ფორც ან თუ სტრიმი არისო, ის იქნება რა ქვია, ვიდეო დაიდება. ეს რეები იყო. Okay. Let's go. ესენი გავუთე, მანქანა რატო არ არის? დათო გააგებინე ყველას. წყალი შეისხა მართლა ტიპ მაგვერცისო. აა კაროჩე დათო ხვალ მივდივართ მე შენ და ენდრიუ მაკდონალდში. დავაი. და ერთ-ერთ დორტოს გავიყო. ამ დორტოს გარეში მე როგორ ვიყავ. კი, ბურგერს უნდა მიაყოლო. მისტერ ბინი არ ვიცი ვინ არის. რა? მე მივხვდი. ой тато именно это შენთვისა ეს donation alert-ი იმენა ეგრევე გეძახის მა შენთვის მაქსიმუმ რამდენი დაუდონოტებიათ ო რუსი ჩემთან არ ყოფილა ესე ჩემო ძმაო გეუნებით დათუნა ჩამხევს აუ ასე არ ვიმოიგო აუ ეგ პირველი კომენტარი არ მინახავს მაგრამ ნახავ და მაგასაც გავიგებ დავდებ ეგრევე იმაში რა ქვია store-ში გულები არ გააჩეროთ ბიჭებო ენდრიუს გულები დაუწერეთ არ გაჩერდეთ ეი რა მეც რატო ვერ ვიღებ ჰა ჩანთა ორიანი მაქვს ტყვიები ჩემო ძმაო მჭირდება მე აქ ჩასახვრეტი მყავს ხალხი ეხა აი ესე უნდა გეთამაშა ძმა დავე შუ ისეთ ადგილზე გამანდა არ არის და ხოვაზი ხარ ვითომ მაგარი მოთამაშე ხარ მე ორ კაცი რო დარჩები და მოკლავ ბაგი არის აქ არა ვინდა ეშვა? მომენტ ისე შორს გამოფრინდი ვინ უნდა იყოს აქ ძმა? ერთი მე და ბოტი თუ გაიჩითე. ეგა კაი იყე ძმა. მე მონკასაც ვეღარ ვიღებ ძმა. რა ვიღო? სტრაფად ის ისაკა უკარო. ისაკა არა ის რა ქვია? აიგა. არ მინდა ძმა. მამის ცუდად ხარ ძმა. არ აღარა გაქვს ადგილი. აი საერთოდ. ოპა, ჩუ. ჩაჩი გულები ჩუმა არ არის ბოტი როგორ გეკადრება როგორ გეკადრება მოდი ძმა ხათხაზე ნაკლები მგელმა შეჭამა ორი მეცხალი გაზაფხულს ქართული იყო გიორგი გტმ აუ რამე ცუდი ხო არ თქვი ხალხო არ მეგონა ქართველი რო იყო მაგიტო არ გესროლი ხადაო და აუ რა ჯიგარია რო არ მოგკლა აუ ეს დავამატოთ მერე უეჭველი. რა ეწერა? გიორგი გტმა თუ რა? ხო, გიორგი გტმა. აუ სტრიმ სნაიპერები დაგვესიენ, ანუ? ნუ YouTube-ს რა გადავახოთ რა ნახავთ თუ არა. ძალიან ჯიგარი იყო. სნაიპერი მინდა ჩემო ძმებო. ჩემ ადგილზე დაშვებულიყავი ძმა, კარაბინი და სნაიპერი. აუ ხო, მანდ ძმა. და მე 24 ორჯერ ვიპოვე. ზე და ის რო იპოვე? ძმა უკარ. სად? იქით. საით? აკ. აკ? იქ. რას მე кайფები ძმა? და რა იყურება სად? დაიცოდეთ. მეჩა. ზონა შვა. ეს უკან აკ მე გულ მართლა გაიღო უკან ნახე? აიგა. წეღალი იქ რო ჩადიო. არა ძმა რას. მე кайფები. ბაგით მოხიგე. რატო მოვხიო ძმა ზონა აგერ არის ნახე ამას გადმოვაყენებ მანამდე ჩაწავიკითხავ რა ხო ხდებით ჩემი ჯერამს აგერ ძმა გადმოვაყენე მე ეს აი ესე გაყופיლი რო კონდეს ცხვირი მე რომ მოახტე და მოხიო ეგრევე ძახვალადი ხარ აქ მარტივი ოპერაცია ენდრიუს
გულებით მარ ენდრიუს გულები არ გააჩეროთ მართლა იმენა რა ვიცი ტოპ დონაცია იყო ძალიან ტოპი იყო ოღონდ ტოპებში ვერ მესამეზეა თუ მე თუ პირველზე და მე მესამეზე რატო პირველზე შემიშალე ჩემო და ზოგს ენდრიუ მობაილ გეიმინგი ხო აწერია ხო ზოგს გუჩ კიდე ეგ ის არის ხო რო გეღვიძება და ვერ მოძრაობ გონი ეგ არის ჩატში დაწერე ნახავთ ხო თვითში იმენა გალურჯებული ხარ კლუჩიც გააქვს აი ეხა უკვე მოვიხევი ნახე აი კიდე ზონაში ჩატში დაწერეს ვერ ნახავ დაიცა ნახავ ნახე აუ რე აუ აუ თვითში ტელეპორტებს აკეთებს მესიჯები აი ცა ჩემო ძმა მე ცოტა აი რო გადმოახ აი სტრიმს რო გორჩემი ძმა აი თავიდან ბოლომდე რამდენი კომენტარი ხდება ვაფშე სულ დაეწერება იქ ეხა გავხსნ ოპა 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 შეშობილ წაღლო მოდი აქ არა ამ ჩაჩი აი კაცი თუ ადერხა დერხეული ე როშო მეორე მოკლა ეს ბოტები ერთმანეთს ესროდნენ თუ რა იყო ძმა აი დროპი ვო სამი დროპი რა ბოტები სპავნერი გავაძრე ხალხო სამი აი ოპა და დაძრას გამიხსნია რები ქონდა სნაიპერი არც ერთს ქონდა აი რამდენია ოპა ეს კაის ტენკიუ მენკიუ ვაიცა? უკან კარაბინის მა? სა? აგი. როს მე кайფები ბიჭო, ღმერთს და მოგაყირავებს კამიანა. დუ. დუ. შო ხო? ოპა! სიზმების კონტროლი. აა, ოკეი, სახელი შემეშალა. ამერია უფრო სწორედ. Thanks for donation by the way. Რავი ძმა, მე რამდენი დონაცია? გეტყვი, ეს ხდება 20-ზე რაღაც. აი, წე ხა მე კაი ადგილი მჭირდება, რო ჩავს კემპერდე. ოპა, დროპია იქით. აი, დროპთან ცოტა მოშორებით ჩავ კემპერდები, ეხა? ოპა, აი, აქ ისვრია. ბიჭო, ჩატში პლუსი დაწერეთ, ვინც ნახეთ მე ნიკას და ენდრიუს ვიდეო ბრაუზ სტარსზე. ჩატში პლუსი. ო, ეგ კაი, რამდენი ხნის წინ დავდეთ ძმა, 1-2 კვირის წინ. აბა, ჩატში პლუსები ვინც ხსნა ნახი. აუ, არა, დროპი ვაფშე შორსა. არა, აი აქ იქნებიან корпуსებში. აი, ტიპია ხო? არა, არა, არა. სათოლო ხო კარგი კი. კი, ძმა. 51 რუბლი და მესიჯი 51. დათო, დათო. დათო, დათო. Thanks for donation. ოპა, მანქანა. ვა, შენდე დავაწერე. ოღონდ ძმა. მაგარი ტრახი მიდის, მანქანით მოვიდა, აქედან ვიღაც ისროდა, იქიდან ვიღაც ისვის. რვა კაცი დარჩა, დავაი ეს ხელი. ვა, ხო არ გადაო. მაგრამ ტიპი ჯანდაბიდან მესვის. ზონა მოდის? არა, მიდის. არა, აი 15 წამოვა. უმარ. 15, აი 10 წამში წამოვა. 10 წამში წამოვა, თქვენი მომხრე რა არის? ვა. წოდი. წამოვიდა ზონა ბუგო. ვიცი. ვაქც მაგარი. ვიცი. ზაზე მიდი ხარ მაგრამ აჩერ ბანკანა. გადააყენე, ოპელი. ოპელი, მოგდაგადააყენე. ედრის გულები, გულები, აღარ გვიდნა პლუსი. დავიდა, წავიდა, ოპ, დავინახე ტიპი. აჰ, ჩემი ედრივი მენა. მოგვიყარ, აი, იმენა ხოძე მოგვიყარ. ღმერთს ფიცავარ.
თან მაგარი. სადღაცა აი. არ ყოფილო ვაფშე. სად არის? თავი პატარაზე უჩანს. ეგ არის. ოპა. ოპა. მოიცა, ჩუ. რაო? ჩაჩი ვიღაცამ გავიგეთ რომ ფული გაქვს რომ აღარ მაქვს. მაგიტო მადამეტებ 51-ს-ო. Thank you bro. მადლობა. აი რატომ ეჭუბები? Okay, ზონაში აღარ ვარ. ბოკერი ძანი. რამდენი კაცი? 5. სად? აა სტრიმზე ხუთი ძმა. სტრიმზე ძალიან ბევრია, ჩემო ძმაო. ოპა, ჩუ. ჩემთან ამოდის? პაბჯი მაგდროს არ მიყვარდა, ბრა, ეხლა დავიწყე თამაშს. დავიწყე თამაშს. აი, წინა კორპუსში უნდა გადავიდე რამენაირად. ოპა. ესეთი ბოტები რატო ხდებიან? ნახევარზე მეტი. მეტი თუდე. ოპა, რატო? ოპა, კიდე. რატო? ვაიმე. ია, დათო! დაუ ინდრიუს გულები, ბიჭო. აქ არის ყოს, გთხოვ. ჩათი არ გააჩიროთ. ერთი წამი. ოკეი. ой мне кто-то გამარტყავს ხო გაჩერდეს ენდრიუს გულები შო აქვე რა ვინ გამარტყავს და ყურწო ერთიც ამჟი კონტენტი გაიწენიკა პლიზო მე ზონა სად არის ძმა და სადღაც იქით ისვრიან წავედი ფუშენ ვერ გადავხტი ბანჯრიდან არა ეს ხელი შედიეთ მაგრამ არ მაინტერესებს. არ გაინტერესებს, კაია, ჩემო ძმა. და არ მაინტერესებს. ო, ვიცი, იმენა ეს რა ხო? სადღაც აქ არიან. ვა, შენი რა გამადო? ვა, ვა, საიდან ძმა? აი აქიდან სადღაც. ვერ ხედავ ტიპს ძმა. შენი დედაც სად იყო ძმა? ესეც მოკვდა? პირველზე ვერ, მაგრამ მეოთხეზე გავქროლდი. გავქროლდით. გიჟები ვითამაშობენ. დავაი. დავაი ძმაო. დაგითმე შენი სტრიმი. მიმიში. მოიტანავს ნიკი ძმა, ახლა შეიძლება. აა, გაჩუქებ თუ გინდა ძმა. No problem, ჩემი ძმა. რა? ანა რა? ხო, მოდერატორი მიე ძმა. ანა რა? მაიცა ნახო YouTube-ში. ვერ ნახავ, ეხა ვერ ნახავ. ო, კიდე ძმა. აკი ფული აღარ აქვს. საღო, ჩემი. იმენა მადლობა. ცუდა. ხათი გაჭერდა. უი. საღო ჩემი ნიკაი. წავედი მე გავამო. მაიცა, ნიკა მოდი. რა? YouTube-ს დავშეჩავ და ნახავ და თუ არაფერ მორდეს ვიცებ. ხო. ოპა, მართალი. მადლობა. სტრიმი რომ მოჩება, მე მიცეთ, ეხა ვერ მოძებნი დათო. ეგრე ვერ გაიგებ ანა რა თუ არა. რა მე უდევს YouTube-ზე? ნახავ ფოტო თუ ეგა. კი, არა რა. მაშინ აი რო გამოჩდება მიეცი. აი, არა, ეს სხვა. აი, ანას ანარ დაწერე რამე. ანარჩიკ. ანარ. დავაი დავიწყოთ კიდევ. კიდევ შეგეძლოთ. ხავეროთ, გავუშოთ, დავაყაროთ. ოპალა. აი, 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 აი. ეგარი? შო ეგა.
And the moderators! I hope that you are recording all of this. Ehla, tarkma, translate! Asa it, kes tavla inglisur skolashi. Vakhsheni ak damavits, rato mavitsqve. Opa, kudi moixar. Ika, madloba. Nika, hartuts, madi. Datul miqarxal Nika shens chog. Opa, gulebi, endius da vapshe imena. Gadaspamet. Da madloba, vins gamoitset axsa. Da like streams da nu gide da like it Andrew was up opa ega nikata Andrew what love what magishdebi ekhla Kama gizebs Andrew zma. Ege iqo tu ra ari zma. Age chati gadas pamis da age ikabats da adolatas ma kudi moixadas niga. Andrew's gulebi zma. Andrew's masla gulebi chatshi gmerts pitsa var. Ega nika tsavida u anu? Anu აი ეს აღვა ძმა ძენია და გასულება. ეს რა მოაგდო ხოლმე? გარდაჭირო მაგას, აი გაქრება. აა, კარგი. აა, რაღაც დამჭა. რაღაც დამჭა. დობიო, შვედი, ჩემო ძმაო. რთა გერხა ჩემო ძმაო. ეს აშენჭუტ. აშენჭუტ ესო. Моди, ехла იყოს რუმები, давай. Რუმები შექმენით და ჩაჩი. Уй. Энтрю. Энтрю. Камакш. Мадлоба Энтрюс. Дасновы там уже. Аутс махан. Ადონატო ბიჭო ჩოთ ამ წამს 22000 დაადონატა ენდრიუს გულები ძმა რა მოხდა ვიტატოლე რა ვადლობა ენდრიუს მაიცა არ დავიტროლე სავე სოთი რო რაღაცა მაგინაციას გონდა სამე ეგრევე შევარდა დავი დავი წე აქვს და დონატე გვაქვს ისე მართლა ო მართლა ხო ძმა ენდრიუს იმენა გულები ძმა აი აი ესე რაიცა ეს როგორ იწერება აჰა მეცადე იმენა ესე ძმა გადასპამე ჩათი ენდრიუს გულები ვახ ჩემი კაი ენდრიუ იმენა ხუთზე მომიყვანა გაგიჟებული როგორ ხარ ბრატ ბარო საქულ ყველას ძალიან დიდი მადლობა ვინც პაბავთ და იწერთ ახს და ლაიქებთ ვიდეოს. რა არის? ა მე მეგონა კარი ჩაკეტე ძმა ვერ ვაღებდი. ატო დაჩი. მალე. ჰა? ანარა კიდე გულებს მაღლავს.
მალე რო ბუქსებსაც უთრებ და ჯემებსაც და ნახავთ ოპენინგს ჩემარხ. ბუქსებ დაიძრებ ძმა, რა გენაღლება. ნიკა ქუნი ამოცა. აკაც ის პრომება. და იქ დაჟე 100 რუბლი დაგვიდონატე, რომ ნიკა ქუნი მოიყადოს. 100 რუბლს დავუმატე 1-5-0. არა ეს მეგონა ფლეარ არ მომკლავენ ახლა ძმა შვიდი კაცი აჰა აქ ნიკა რა მიჭირავს რო ხედავ დაგიჭირავს 80 იდეგა ეს სულ არის აქ რა არის ძმა მართლა ძმა ახლა და ინახე ახლა არ მოხდა ძმა უკანასავტოში გადახდა. აჰ, ჩემი. Nice. ავადი მე ხა ვიჭი სკავებ და მოვა. მიდი. ეხლა ვაფშე, ვაფშე ეხლა რუმებს მოხოდავ თე. აი, საჩალ თუ და მოვა და მერე. აა. No, Andre, you kidding? მიდი და საჩალ. ხათრით უნდა მოიგეთხელდათ. დავაი, ენდრიუს. ენდრიუს ხათრით ვიგებთ ძმა. დავაი. იმენა პირველზე. კაცდიდი დავაი ამ ხელს ვიგებთ ბიჭებო ენდრიუმ ნენდაიდა ბურგერები უსასრულა გეგა ბარაზა და თომიდი დუო ვითამაშოთ რუმებში შევიდეთ აღა ენდრიუ შეცდუ გაკ პაბჯი შემოდი აქ და რუმებში ერთად ვიყოთ დუო. ან სკვადებში. ერთად. თავარე, ნუ ერთად ხოვიქნებით რა დუოებში და სკვადებში. ეს რაღაცა დავუდი. ეცა. ეს რაღაცა დავუდი, ნახეთ. ქუსი რაღაცა დავუდი. აი არა უშევს. ისე ისეთ იქნება ხოლმე Fortnite-ის სტრიმებიც და ლაივებიც, ხო? არ მოიხადოთ გაყიდული. მოიხადოთ გაყიდულია. ენდრიუს გულები, ბიჭო, აი ვერცუც ახლა. მადლობა ენდრიუს, იმენა ეს რა ქნა. ჩაჩი აღწევ. დავა ენდრიუს გულები, ბიჭო, ენდრიუს გულები. ენდრიუს ვაფშე ყველა გული ძმა. ჩათი არ გაჩერდეს გულები, გულები. ტელეფონი არ დამჩაჩერო ძმაო? კი ძმა. კი ძმა, ჩემი ესაა ხო? ხო. ეს უცხო მე ვიცალე. დავა. მიდი ძმა. ეთ არ გაჩერდეთ, არ გაჩერდეთ. იმენა გულები, გულები, არ გა არავინ არ გააჩერო ძმა. რა გქონდეს დაწყებისთანავე შოტგანი? ეს რაღაცა დრბიურ მიკვირს. იმ კაცს არ დაიხა საერთოდ. აი სახელს გა. აბედი მაქრა იმენა. იღბალა არ ვარ ძმა დაწერეთ ჩაჩი. ეგრა თამაში არც მადლობა ენდრიუს გულები ძმა არაფინ არ გაჩერდეს ჩემი კაი ენდრიუმ ძმა ეხლა ისეთ მომღამზე მომიყვანა რომ რა ვიცი მე და ჟე ისეთ მომღამზე ვარ რომ ვერ ვთამაშობ აი ამიტომ ავიღე შოტგანი ვიცოდი. არა. No problem, გავლუთო. ო, ის თიარაფერია, მაგრამ მაინც აი არა. აბა კაცო, კაცო, არ ჩანს ვინმე? არა.
არა, წახანე შოდნა. მეცადე. ოქული. სოძმა. აი. დავაი გავრაშოთ. არა, ისე რატო უნდა გავრაშოს ხან უნდა მო. არა, ძმა, ენდრიუს სახელი. ბიჭო, კაცსა და ბიჭო ყოველ ჯერზე გულებს სახელით ასეთები არაფერი ია გავწილი გავწილი შევი არა უშავს მაინც გულები გავსპამით ოი ეს რა მაგრა ვთამაშობ ძმა აჰ სანამ ეს ხელი არ მორჩება, გულები არ გააჩეროთ, ძმა, იმენა სპამეთ და სპამეთ. ბიჭო, აქ კაცი ხო იყო, ძმა, იმედი არ მომესმა. მიყარხარ ჩავთ. ეტრიუს გულები და მადლობა დონაციებისთვის, ძმა. აი, სათხარ, პროსტა დამინახე, ძმა, ეგრე რომ ეს რაღაც იქიდან, სახლებიდან, საიდანაც მე ვერ ხედავ. Просто там и лохи да... Хва, мне армеш мис, хва, марто. О, кот, ма. Фур. Ну, разве. О, кот. Кацы садат, ма. არ გავგიჟდე ახლა. ვახშა. შოთქან სწორი მჭერდება. აუ არ დამეცეს. აუ არ დამინახე. აი დაგინახე. აბა მოდი ძმა. მოდი უბრალოდ დამენახე ერთი. ერთი დამენახე. მოდი, სამე დამენახე. ხმები ძმა. ოჩი მიყარი. მოდით ბუგო. მოდი პროსტა დამენახეთ. აი, არ მინდა ბერდი. ერთიანი ჩაფხუტი ეკითა თავში გლიჯი ჰაკი არა აქვს საერთოდ როგორ გეკადრება ჩათერი არ იყო როგორ გეკადრება საერთოდ არ იყო ჩათერი ხო იცი სპეციალ როგორ მიყვარ ჩეთერები რა. აჰ, ჩემი ენდრიუ ეს რა ქნა ზანა, ცუდა თუ არ ჩემი ვეღარ დავაშობ უკვე. ენდრიუ ეხლა მოგებული მქონდა ეს ხელი პროსტა ჰაკერი შევხდა რა. აბზო თავში გავარტყი შოდგალი, თან ერთიანი ბრონი ეკეთა, ერთიანი ჩაფხუტი ეკეთა. და შოდგალი გავარტყი თავში იმერა, რაწვა რო გავადე, ტიპი არ მოკვდა. ეხლა ეგ ის დეველოპერიც არ იქნებოდა, არც აფერი არ იქნებოდა. ეგ არის ძმა ჰაკერი. ეს არის. დათოდ. არიყო ჰაკერიო. ჰაკერი იყო, მარა იყო, ბაბა. Вообще, ამდენი კაცი სტრიმზე. 1 წუთით wait from wait.
დაიცადეთ. თან ნახავ აბა გამონწერების თუ მოგვემატა. ოპა 47000K გასპამეთ, ძმა. 47000K გასპამეთ. რამდენი გვიყურებს სტრიმზე? ჰაკერი არა. გეტყვი 1500. ცა გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ვიდეო რა გაიყო სტრიმი? ვით ახლები ხარ შემოსული. დავაი 47K გაისპამოს. შემდეგი ლაივი როცა იქნება 50000K-ზე უნდა ავიდეთ უეჭველი რა. დავითხოვარ. მაიცადეთ დავითხოვარ გამა. დაალაიქეთ სტრიმი და გამოიწერეთ არხი. რა? სად მოვედი ძმა? იმდენი ვილაპარაკე, აგა ეს არ მაინტერესებს. ეს დავივიწყე იმენა. ისინი ხო დაიშვიბიან ამათ სახესავახივ ძმა? ჰაერში მოხსნი. აუსად დავეშვით. ბახში ე აქ ვერავალ ბორბალზე ადი ადი ეგრე ევედი თაკაც დავე უცებ მინდა იარაღი რო ისინი ეხლა ხმა არ მომესმა უეჭველი ვიცი და კაცი დაეშვა და დადის აი იმ კაცს არ მოვაკლოვინებ აი ბოტმა მომკლა საღოლ. საღოლ. ბოტები როგორ კლავენ ზმა? ბოტები როგორ კლავენ? დავაი დუოები უნდა ვითამაშო. არავის. ისო სოლოები ზმა. აი ამ ხელის შემდეგ იქნება რუმები და მოემზადეთ. დაალაიქეთ სტრიმი, ვინც ახლები ხართ. საკულ ფათოში. ამ სტრიმზე PUBG იქნება, მაგრამ შემდეგზე ან Roblox იქნება, ან Brawl Stars-ი, ან Fortnite-ი. თქვენ მაინც დაწერეთ, რომელი უფრო გიდათ. Fortnite-ი თუ გიდათ, Fortnite-ი დაწერეთ. ანუ PUBG, Fortnite-ი, Roblox-ი და Brawl Stars-ი, მაგ 4-დან რაც გიდათ ის დაწერეთ და რომელიც უფრო მეტი იქნება, იმას გავსტრიმავ ამ ლაივის შემდეგ, როცა მექნება. ნუ ეხლა ეს ყველა არა, ვერ კითხულობ. Fortnite-ი ძმა. აუ Fortnite-ი. აუ არა ძმა, Fortnite-ი იქნება ამის შემდეგ თან რა, მაგრამ ვიდა თამაში. და გავიხსენებ ჩემადრინდელ თამაშს, როგორც თამაშობდი. ბრაული გაუშუკაც. ბრაული საქულ არ მგონია. აი ამის შემდეგი სტრიმის შემდეგ იქნება ბრაული. აი შეიძლება ხვალ იყოს ბრაული, რა იცი? რა ვიცი? ისე ხო ენდრიუს გულები ისევ ძმა. გულები ენდრიუს. თუ არ გასულა. დავაი გულები ენდრიუს ძმა ისევ. გულები გაუსპამეთ ძმა, ეს რა გააკეთა? ეს იმენა ჩაგვიტარა. ეს რა ჩაატარა ენდრიუს ძმა? სორი, ინდრიუ ბანკმა დაბლოკა.
არ დამერხა ვაფშე. არ გადახტებ ფანჯრიდან. არ ჩამოვლენ და არ მომკლავენ საერთოდ. Ну, ვიცოდი რომ მომკლავდნენ და ამ თამას აზრი არ ქონდა. Ау, рамтени дамак. Опа, банкова таблока. Эдриу, опа. Эдриус гулеби, Эдриус гулеби. Аквхаус исев Эндриу. Сакулши, ისე შეიძლება ეგრეც იყოს. Уй, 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 уй. ეხლა მიდით აბა რუმების ID და პაროლი დამიწერეთ ერთი. ID და პაროლი მინდა რუმების აბა შექმნით და დამიწერეთ ვისაც გაქვთ. ჩუბექს მის შექმნი და ისკენ ჩატში დაწერე და ნახავ. Ну, ვინ შექმნის და ნამდვილი იქნება? Просто შევალ. და დაგიწერთ აიც და პაროლს ჩატშიც. მიდით აბა აბა. აი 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 დაიწერა. ერთი წუთით, ერთი წუთით. აი დი აბა შეკ აი ჩუბექსამ შეგვიქმნამ ვახშე აი შემოვიდ. აი უწერ. აი ჩატში დავწერე. და შემოდით ყველა. შემოდით ყველა, ვახშენე რომ. ხორწერებო. აჰა, მაიცა რომ მასაზე გადავიყონ. ხო. დავაი შემოდით. აიცა მე გადავჯდე. არა, არა, აქ ვიქნები, ხო. დავაი შემოდი, შემოდი თაბა. ისქენით, რა ქვია, აი დავწერე, ხო. აჰა, შემოდით. აა, ბადაშ, ბადაშული გაიცდა. ბარო ბადაშ. აჰა, მოდერით მივეცით. დავაი შემოდით, ძმა დავწერეთ და 32 კაცი გვაკლია. მიდით აბა. რუმები დაიწყეთ? შეგარე შემოგოდე? ია. აბა რა. მიყარხარ ჩატო. აა, ეს ეხა, აა, აი ზემოთ არის ეხა. აი აქ არის ეხა. აა, მეორე დონაცია. ოპა, მადლობა. ჩაქ რატო არ გამოჩნდა? გამიკვირდა. ბიჭო, ის არის ორი დონაციის ალერტი არის. ერთი არის სტრიმლებსის და ერთი არის დონეიშენ ალერტის. აა, სტრიმლებსზე იქ ჩანს. მაგითო ორი ლიმიტი. ო. აა, შეკაცე, დასტარტეთ ლიდერი ვიდა. ოპა, ოპა. აუ. ოპა, დაიწყე. ეს წერდა ეხა. და ის, რა ქვია? ბადაშას მოდერი. ჩამდი ენდრიუა, არ გეწინოს, ვეღარ მოგწერე. ბადაშას მოდერი მივეცი. ხო, ხო, ბადაშა, ბადაშა ჩვენიანია. აბა რა. აჰა, ხო, ჩაერთვება და ვაჭვალულა მოვიგოცხელ. რუმს მაინც ხომ მოვიგებ რა. იტო დონაციო ბიჭო. რუს ვერ მოიგებს კიდე. ბანკმა ა დონეიშენალებმა დაბლოკავ ეგ მომწერა ძმა. ხო და? არა, ვეღარა დონატებს ვაფშე. ვიღანა უცვა. ანა რა შენ ინსტაგრამ სტრიმა იმას სპამავს? ანარ. ხვალ ამო. ვახშე.
ჩემი კაი. ტაიმაუტი და დაარეხო მე. ხო ვიცი. და ხვალა მე რა დაარიგე. როგორ სტრიმავ ვიმე რამესო დაწერ თქო ეგრევე ბან. რა ბანდ მა. ო კამო. აბოვალ რატო გამიწელე ანა ბილილიდან. ოპა! ეგეთე მიარწყი. მადლობა. დავაი, ედრუს კიდე გულები ძმა. დაჟე იმდენ დაადონატა რომ დაბლოკა? ხო. ეგრევე მიზდი საეჭო ტრანზაქცია. ესე ცალცალკე იმდენ დაადონატა, ეს 2000 გამოვიდოდა. ხო, ძვეცვეცი ხო მართლა. ეხლა რო გავალ შეიძლება 19500-ზე 20000. არა, ბევრია კაცო. ცლენობაში 22000 დაადონატა. ობა, სორი, არა. 22000 მეტი დაჟე. მეტი, აუ, ბასტოკინებს. მეტი, რა თქვა? ვიღაცა მახსენებს. დავა, აა, ჩუბექსასთან ერთად, მაიც. ტიმ ბარო ბიჭებო. ბარო ბიჭები. ბარო დათო როგორ ახალ? კარგა, ჩემ. ნიკო შემომიკითხე. ნიკა ჩუბექსა მოგიკითხე. ეგარა, ჩემგანაც. გადავეშვათ, აბა ჩუბექს. ნიკა მოგიკითხე. ჰა? ნიკა მოგიკითხე. ნიკა მოგიკითხე. ჩემგანაც, ჩემგანაც. კამერა მივატრიალე. ჰა? ჩატ, ჩატ. ბიჭო, დათო, მეგობრებში დამამეტე აკაუნტზე და უნლიმიტო რომ მაქვს და გაგიკეთებ ყველას. აა, რა გაწერია? დაგამატებ ამის მერ და ანუ უნლიმიტო რომ მაქვს. რა? გამომიგზავნე, თან დაქო ისე, კი, უნლიმიტო მაქვს. სულ მაქვს უნლიმიტო. აა, ესე იგი როიალ პასი. ხო, კი, კი, დაგამატებთ. რა გაკეთოთ, მა? აი, მოიძი, მოკეთ, არავინ არ ჩამოსულა, დავა, გაილუთეთ. გამორჩი მე და ჩუბექსა არა ხა ყველა მანქანები დაგვადგებიან მანქანები აა ესე ბაზარია რა ხო არ გადავ ფარში გავარდი კაც ორი ჭკვია ტრიო ჩამოვიდა რა არ ჩამოსულა ტრიო სა ჩამოვიდა სა ჩამოვიდა მეორე ანგარში მეორე ანგრებში ჩემ სახში მოდით ჩემ სახში მოდით ერთი ან ორი წამით ორი წამით ეგ რა აა შოგარია ხო აბა მოდით ეხლა ძმა მეტი არ უნდა ვა! ერთი წამი. Thank you. არ დააფინიშო, არ დააფინიშო, მაგ რუმში ხარ, არ დააფინიშო. ტიპშო, ეგო. არა, ვაფშე. ანა დააფინიშო. ა, ნიკა და ნობე, ბრა. ჩემთან ერთი გეთ. აგერ კაცი. აუ, რა. I need a weapon. I need a weapon. მისია დავის ბრატ კამანდა ეგ. აუ, ეს ამის ტიმეიტი მეგონი და მეთქი ტყილა შემოვედი ახლა მოუკვდები თქო. მართლა გეუნები ამის ტიმეიტი მეგონი. მიდი. წამო პლეიერ, პლეიერ მე წამომყევი აგერ კაცია. მოდი ვარ, მოდი ვარ. ნელა, ნელა, ნელა. აუ, ჩემი შოტგან საიდან ეს? არ დამაფინიშოთ. ოი, გაზღო, აი მე. რამდენი? არა უშავს, მიდი, მიდი თქვენია ეს ხელი. დავაი. მიდი დავაი ეს ხელ ჩვენი. ჩვენი რა. ჩემს გან. რა სკვატჩიო. და ზე მე. აი რა. საკუ ლოკეი. დავაი შენია პლეიერ. კარაბინი აქვს მა ადვილად მოკლავ. ერთამ რა? ხო არ გადაო. კარაბინით მოკლავ ბიჭო. აი შევა რომელი. მინუს 2. მოდი მოდი ჩემოდი. იდე დაინო კა ტიპები გიჟები არიან კარაბინით მოკლეს რა გვიქნა ძმა კარაბინით გაგვაგორა სამი კაცი აქ შემოხო ჩუბექს შემოხვიდე ჯობია ჩუბექს ხო ისა გამოძრავ გამოძრავდი პირველი ნომერი პირველი ნომერი გამოძრავდი ვერ ხალხს ვერ გადე ბრა ტრასი ძახი ეგ არის ვсё thank you thank you არა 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 რა მოხდა? ნახე ტიპებს ნახე რა. ორივე ერთად დაგბრიდეს? აა თუ ესე ძანოკილი იყო ხო? ბიჭებო დაგამ მომატეთ. აი ყველა სამივეს გამოგიგზავნეთ. და ჩუბექს მომიწვიე, მიდი შექმენ და კიდე მომიწვიე.
ახლა კიდე იქნება რუმები. ერთი წუთით აა არა ისე არ წყობს. აი ჩუბექს. ჩუბექს. რუმი გააკეთე, დუოები მე და შენ ვიყოთ. ოკეი, არა პრობლემა. ეგელი გაუშვა თუ შევცვალა რა იმაპი. ლივიკი, ლივიკი. ოკეი. მიდი. აი ახლა ლივიკის მაპი იქნება დუოები. დაიცოდეთ, თქვენ მაქამდე დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ვიდეო, ვიდეოს რატო ამბობს რა? ეს ვიდეოზე ვარ მიჩულ. აი ისა ჩუბექს სტრიმზე თუ ხარ ჩატში დაწერე ID და პაროლი. 4700 ლაიქია, 300 ლაიქის მოხოდეთ. რამდენი? 4700-იც რა. აუ რა მას მოკიდავი კაი 4800. ჩუბექს სტრიმზე თუ ხარ ჩატში პაროლი და ID. აჰა, აი უწერ პაროლს და ID-ს. რა გჭირ ძმა? ნუ ეს არ გამომდის ესე წერა. ა დავწერე. ოპა, ოპა, გაიუს. ანა რა შემოვიდა, ბიჭო? ანა რა შემოვიდა, ბოსან. დავაი მოკალიცმა. აუ, ამაში ანა ეს დაირხა. ვიცი, ზუსტად ესა წერია მეგობრებში წყავს ჩემა გამოწე. ოპა, საბიასი გაეძრო, ეს ნამდვილია თუ არა, არ ვიცი. როგორ გავარკვიოთ მოდენიმი? კაი. ხო ისე? აუ, ჩემი კაი. წონწყალ დალიე ძმა. რა იყო? ა გამოიწერე შენი. ჩემი ერთი გამოწერი მოგვემატა ძმა, თუ აქ არ ჩანს ხოლმე. ბიჭო, მე მგონი გაუ მარტო ერთხელ გამოწ. აუ, მაგას პასლოკინებს. რა იყო? აა. რავი, ორჯერ დაეწერა, გამოიწერა შენი არქივი და. მეჯერ არ დაწერე. გადა. ეგ ნახე, დაჟე 100-ზეც. ხო, ხო. ჩუბექს გესმის? იგი მესმის. ბიჭო, ეჩივმენტი რამდენი გაქვს? ჰა? ხო. რომ გაგამწარა ძმა? რა ყველა მისია ძმა, 10 ვერ მოვიმატებ, ჩალიჩო. ყველაფერზე, ყველაფერი გავაკეთე 10 პოინტი ვერ მოვიმატე, რომ 500 ავიდე. დათო სტრიმი ლაგავს. არ ლაგავს არა და სტრიმი. მიკა ნახე აბა. დავაი, მიდი. კამერას დაუფარავ ნიკა აქ და როგორ დავფარო თუ არა? ბიჭო, კამერის დაფარა მინდა და აქ როგორ იმას ქნა. არა, აზრი აღარ აქ. აი, ბაზარი არა. აი, მე რას მიჭედა? აუ, რამდენი ჩამოვდნენ ახლა? აი, ვაი, ვაი. ა კაიმი გავაცრე. მოდი ორი აკაიმი მაქვს მა. აუ, ბრონი არმა. აა, აგერ. ერთი ან ბრონაც. დროზე მიშვა სამი აკაიმი გავაცრე და რა თქმა არ ვიცი. ჟეს კაისიც. ყველა ჩვენთანა. საქურა შემო გამოდი, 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 გამოდი. მოდი შემთან შემო. ქვემოთ კაცი არის. მაიცა როცა მოვაგეთქვი.
თუ ამოვა ვაფშე გეტყვი. ამოდის. კაია, კაიიყო. აუ, ძმა რა იყო? რა რა რა. მოდი, მოდი, მოდი. ტიპი მგლები არის, გამხეცებულები არიან. დამოდი, ძმა. ბიჭო, რატო კლავ ნიხტუნავ რომ ისეთ პონჩი მოგვიენი გრულა. წეღალი მაგიტო. კაცი მოდის. კაცი ამოვა ეხლა უყურე. აგერ, აგერ. დამასრულე. დამასრულე ვიჰილები. ხო, აი გრინეჯი დრინკი. ოპა, დაჟე პეილკილერის. ყველაფერს გადავკრავ ძმა. მოდი აკაი მის ძმა, ნებისმიერი რომელი გინდა? თუ გაქვს? არ მინდა ერთი და მეტი და. მოიცადე, ერთოც, ერთოც. გამოდი, გამოდი მაგდან, გამოდი, გამოდი. ვახშინი. აქ ვიქნები. ოკეი, რა პრობლემა. ნუ ჩემთან, ჩემთან მაგარი თაქია წასული და მოდი. სამიან ჩაფხუც ხედავ. სამიან ჩაფხუთთან მიდივარ. აიღე, აიღე მე. ხა და აიღე. აიღე. ну эртиан бро самиан чапхути როგორ მომწუხე დაჭა სამიანი ტანს 94 ძმა სამიანი ის დავაძრე რა ქვია ჩაფხუტი სამიანი ბრონი და 94 ძმა აქ რამდენჯერ აუდი 94 ძმა სული ხო ძმა აქ დაეშვი ხოლმე შენც აგერ აუ ეს ორი ვახში დავაი. არა ამ ხელს ვერ არ წავა ვერ კი არა არ წავა. აუ არ დაგბრიდო. აუ შენი მენა მარტო გადაუარე ერთ დუოს, მაგრამ უნდა. რა დუოს 4 კილი მაგ. გადაო, მე 0. აუ ის აყე. აგერ აგერ. თუ სახშია მე მგონი კაცი. აუ ბიჭო, რატო ვერ ხედავ ძმა? რამ გაგამწარა თუ ვეც ერთი კილი მეც გამაკეთებინე. მე მაგათ თამაში. ერთი კილი ვერ გავაკეთე. პროსტა დაინოკე. აუ ისე ხო, გააკეთე, გააკეთე, გააკეთე ძმა. აუ გადაუ, მეთქი იმაზე დავდგები. და პრობლემა აქვს. რამდენჯერაც დავეშვი სულ ესე ნიჩიტება ამ იმაზე 94. რამე ის არ გაქვს სკოუპი? რამე სკოუპი არ გაქვს? სამ აუ არა, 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 ხედავ უყარე ყველაფერი და 4 გავაგდეს ის ბოტკაცი რომ მოვკალი ხცე. მე რავი 94 მაგ და სკოუპი მაგ 2x. ხო, მე რავი აი და თუ გაქვს. კაცი ძმა, კაცი შემთან. 2-3. ბიჭო, აი გარეთ ის ვის ხვა ვარ, აი სახშია. გარეთ ძლევს ერთი კილი გავაკეთე. შენ ძმა ვინმეს რო დაინახავ აი. 4x ხო, ე 4 აქ თამას თუ გინდა მოდი. აუ მაიტა ხო რა. ის მინდა ტყუები ხო. ესე ერთოც გაჩერდი ერთ ადგილზე. ფერია. აი ხო გითხარ. აი აი. წეღან ხმა იყო და. აა ბოტი რუმში როგორ შევიდა, შემოვიდოდა. ხო, ბოტი, ბოტი. მოკლავდა ბოტი იქნება, მაგრამ აი შენ. ხილავ, ხილავ, ხო. ზემოდან ბაგი, ბაგი, ბაგი მოდის. რამ გაგამწარ? ეგ მე მოვკალე? არ ეს ერთი შეხოთან უკე. ა დავნოკე? აუ მიშველე რა. მიშველე, კაცი მესვრის. ხო. მიდი შენ მაგტებს მიხედე. მაგტებს მიხედე რა. კაცი შემთან. სად? აი ხარ, აი ხარ.
კიდე რამ გაგამწარად? შე რამდენი ქილი გაქ? 5000 ასის მომბიჭება. 5000 რამდენი ლაიქია ძმა, ისე ეგ მითხარით. უფრო გაასწორებს. კაცსა და ზუსტად დაანიშნე რა თორე აქ ენა. ოხ, უკრინდა და გუშეთ. ჩაწეკ, ჩაწეკ, ჩაწეკ. არა, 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 იმის მთის უკანაა. აგე ძმა. ჩანს. ჩანს კაცი. იმაზე S-ზე არის S-ზეა. აუ ტიპი სადავინახ თან ზუმის გარეშე. არც გამიზუმია. მაგრამ ახლა მოხია. უკანა ერთდროპია. 5000 ასი ლაიქი გვაქვს. ჩემს დაო. დალაიქოთ მეგობრებო. დავაი, დალაიქეთ, გამოიწეთ არხი. ანარ, ანარ, ხო ხარ ხოზე, ჩაჩი. ანარ, შენ მოკვდი ვაფშე, ან თუ შემოხვედი? არა, ძმა, ამათ დაერხათ, ძმა. აუ 12 კაცია უკვე? 10. მეგობრებო, 12 კაცი ვინც ხართ დარჩენილები, თუ სტრიმს უყურეთ, ლიმონკა გახსენეთ, ყველამ თავი აიგეთქეთ. 10 კაცი, 10 ძმა, 12 საწყინო. აა 10 ხო, 12. გესწრიან? დავაი ძმა, მე დაერხა ძმა. მე არ მიცო, ხო იმას 60 წამი აყენია ჩემო ჩა. ახლიდან დაანიშნე ძმა. თუ რამე აგაყენებ. M24 გაგარტყა? მაშინ და აქ ხა თავს გაიწე. მოიფარე რა. რები, მაგ ძმა ვერხი რა. ვაფშე არ გავხედა. კი, კი, ნელა არ გაგეღვიძოს. გვერდზე ეს დააჭირე და ეგა ფეხსა და ქიო. მე ისა და ხტავია. ერთად აი ხედავ. თუ გამოვა ჩათვალე და არა. მარტო არ არის თუ არ. აი. დააგდო და ოუ გვერდზე უკან დაწექი ძმა. მაგ ის უკან გადი. მარა ეხა ისინი გაგარტყავენ, მარა ისინი მას არ. არა, მაგ ჯერ და თქო ორი არის შეიძლება. დავაი, დროზე ზონაში, ზონაში. სასმელები, სასმელები. მან დარი. აი, ბრატ. გოლდ გიფტ, საღო, საღო. და ბრატ. კონტინი. ყველა დუო გვისრო და იმენა. დაინახე? კი, ძმაო. 4 დუო თუ რამდენი დუო ყველა გვესროა. იქიდანაც გვესროა, იქ დავნოკე კაცმა. ეხა ისინი შენ და ჯუბექსა. ერთი ჩეულებრივი დუო და გაზეთ და მოვჭი. ოკეი. მე ცა ჩუბექსას მოვწო. აიგარ. აა. ჩუბექს მოდი ერთი დუო მოვწოთ. როიალ პასი აქვს. აა და იმიტომ აქვს ეგრე? და აი ეს ჩუმენტები. აი ჩუმენტი, ხო ის რაღაცები ვიცი, ჩემო რა როგორ არ ვიცი. შენ სადიყავ მე რო ჩუმენტებს აგროვებ ჩემო. აი ეს აქვს 5000. 6000 როგ ექნება? აი ეს ხო აქვს 900. ტიპს ჩუბექსას 5000 აქვს რა? და მალე 6000 რო ექნება იცი რაც აიღებს? გას. მისტიკს აქვს, მისტიკს მაგ. მისტიკს. და დაჟე ცეკვასაც 9-ის თეური. აუ ჩემო ძმაო, დავაი ერთი ნორმალ სკვადი გავუ. დავაი ახლა სკვადი ბუტუს დუ. რატომ აქვს? ძმა, რატომ აქვს? ბოდი ჩემო ძმაო. რაბატიებ ხო? აი მოკეთ რა ჩავდე ახლა მითხარ. დუოლივი. აა სკვადი მიდი ანარა შემოიყვანე. აა ბაზარი არა. სკვადი ჩართე. დამატოთ ანარ. ანარს ვიცი რა წერია. მიდი დამატე მაშინ. გაგადავ ახლა რა წერია. ჩემში და ბოს ანარ ანრი დამატე ანარ მიიღე მეგობრობა ქული რო აღმონიშნული ტერკის აი აი მიწევს შენ მოიწა შემო აქ შემო აა აქ შემო და უშო დედა გამატოვანა დავა ერთი ტიპიც ერთი კაციც დაიმატეთ კაი მოიცა მეოთხე თუ არ ჩემგან ვინმე შემოსული მიდი. აი, ერთი ტიპი შემოვიდა. თუ შემოვა. აიცა? ისო. ეგ რა არის, ძმა? აა. რა იყო ეგ? ერთოთ. იმას თუ X თუ არ დააჭერ არისავს. რა? ვერზე მოგიწვევენ X თუ არ დააჭერ. აა. აი, შემოსვლას. აი, ხო, ასას. დავაი. აა, ამასაც როიალ პასი აქვს.
ვარ ხალხი რა ხალხი წავიდა ძმებო ა რაღაცა და მაგას მაგებს ოუ ამარას მანი გააკეთოს აღობა დავაი ეს რევი გაქვს მარევი ოუ რაზმანები აი მაშინ ხეთო ოუ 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 ის ისია იქონდეს ეგ 150 იუს იღირდა რაღი და 150 ეს ეგ რა ღირდა 150 ლარი დავადონატე და დამიგდო 150 ლარი დავადონატე და დამიგდო საღო ჩემი გაი მაიც ამ რამე კარკუც დავიყედე ეს რა ოპა და მეორე არის მოიცა ჩავისვა ესეც მითიორიზმი დავაი ჩასტარტე ეს არის მის რამდენი მისტიკი გაქვს აუ ძმა რა ტიმა და მე ერთს ავიღებ ეხა ეპისკოპოს აა დავაი რედი აბა იმენა სკვადი მოიხოდა აუ ვითამაშოთ კლასიკი ვითამაშოთ ხო აა ოკეი რა პრობლემა მეთქი რუმში შევიდეთ 4 კი არა რუმში დავაი სტარტ სტარტ ლივიკი ხო ოკეი ეს ხო ძალიან მაგარი სტრიმი იმენა თავიდან საბა მეგონა გვეღადავებოდა. საო, ვერ გიღადავებ, ეგ ის უნდა იყოს YouTube-ის პაროლი და შენი YouTube-ის პაროლი არის ეს. აა, დაჟე. გამიგენ. როგორ ხარო? შენაირი დადია და. როგორც ჩემ. ვერცოთ. გაშველი. მაჩა აჰა ვსე აუ რა წეღან ვინ გაგვიტანა ზე არ ხარ არა აი აი მან გაგვიტანა ბოკერამ გაგიტანა ეგ ჩემი მეგობარია დამატებული მყავს და ვიცი ეგ რო აწერი ეგ სახელი მეცნო მაგრამ ვერ ვიხსენე სათხარ სათხარ აი შე ეს შე უში პროსტა ქუდს დავაგდე ქუდი ცოტა არის ოპა ინსტაგრამ უ ინსტაგრამზე ისე დამაფოლოვეთ მა დათუნა ხვა ფოტოებს ჩავეს მაგრამაში რო ხტები დათუ გაბც გაბც ოპა აუ ჩემს აუ რაღაც პრობლემა შეექმნა ეხა გადარესტატება მომიწევს ხა რა ესეთ გასვლა მომიწევს რა ანუ მაუს შეექმნა პრობლემა მისით მოძრაობს რა ანუ ცოტა აურია და გადავარესტატა და მოვალმე ჩავიდეთ და აა კაი ე ჩემთან არის კონტექსტი მეთქი სადაშევად ბიჭო იცი რა ვქნათ იარაღს დავითრევ რამეს და დაგიცავ ხო რა უცხო ბიჭო ისე შენ დადებარ ამ სტრიმებზე არ გინდა იჩალო? რისი? კონკურენტ როის დადებარ ამ ეგეც. აუ არ ვიცი ეგ რა თამაშია, მაგრამ რა თამაშიო? კონკურენტ როი. კონკურენტ როია ბიჭო. კონკურენტ როი. მაგარი. არც ნიკო არ ვიცი. ესე თამაში არა ბიჭო, აქ არის წოდება. აა თამაში არა, აქ არის წოდება. აქ ცოდება არის ყველაზე მაგარი სერიოზული პლეიერები ვინც არის. ანუ სერიოზული პლეიერები არიან, რა, დაჯი. დაჯი, მეგობრებო, 5400 ლაიქი გვაქვს. მაშა? 5400, 600 მათ რო და ლაიქოთ, გარემ დათუნა სტრიმის რეკორდს თავისას მოხსნის. 6000 ლაიქი. ბოტია ბიჭო, ბუტოსთან დარბის მან წინ. ა. ეგრე. მე დავლო. იქით დავლო, იქითაც დავლოკია თურმე. ო ანუ ეს არ მოკარი, ვიცით რა მოდიოთ რა. ამას მოიგეთ ხე. ვიცი. ანა რა მოგვაგები. ანა რა დაძრობს? არა. ანა, აბა რა მეთქვიე? Marked a vehicle. რო? აი მოიწავე წაგ. აღარ თქვა, აღარ, აღარ თქვა, აღარ თქვა. დაიკიდებ რა, არა. აღარ, აღარ, აღარ. ტიო გვაჯარტო. და გადავარ, გავიდა. ისა მანქანას ჩაჯექი შენ.
და ჯეკი მეოთხე ხო მოკვდა მაქსიმუმ ორი წელი მოკვდა მოკლავდა მეოთხე ძმა მეოთხე აგერჟის ე თავს ყო წინ არის აგეყვიდო ე პირველიო ანუ 4 კაცი ხო ხარ და მეოთხე ხო და ჩუბეკსაც ვინ მოკლავდა თქო აგერა ვაიმე გაუჩერე ეს რეჟიმი. და სამე კეთა. კეთა მე კეთა. და ხი გიდა ბოვადრიფტაო. დამნე როს დიძვა. ტელევიზია. აა, ხედავს მე. ამა ძმა, ესენი. ესენი რეჟიმია. აბა შეხსი კაციე, ხუთი კაციე და ვანახე იქ უკან ორი სკამია. უკან ხო, სამოწოლილი ძდება მეო. ეგავი სკამი არ არის. ბავშვი სკამი. ის რაშობა სახში იყო ძმა. და შა მაუსი მილაგავს ხოლმე და გადავარე სტატებს შემოვა და იმას პაპში. არ გადმოვარდი ვაფშე. მიდი პატარა გასვენება მოუწყე. ეს კუდი გადავაგდო ძმა. ტიკის მანე. ეს არა როგორ. ხუდისა და ხარ. აჰა, პარაშუტით ვერტალიოტით. ოპა, ლამა, ნახე რა. ზმამაზე ხარ ძმა. მაცა. კონ ალტოს დააჭირე და ისე მიტრიალდი, აი ამეთი ყურე. მიატრიალე მაუსი. უმა შეხ. იმენა კილერა ხარ, ჩემი რა. მასარიელა. გახსნილი ლიმონკა დააკავე. ბაზარია, გამოიწიეთ. გამოიწიეთ. არა, არა, არესო, აფეთქდება მოკლედ. აი, კაი, არა ეს. არა, კაცო, მოიწია. I got supplies. ეე, ეე, აი, ძმაო, თავი დავანერე. ეგ, აუ, იმას. მე მაინც და მოვიდა. ჩუბექს ჩუბექს ბომბა მოგეწონა? ბიჭო, ძალიან ბულინგებს ეგ არ დამინოკი. მე არ დამინოკი ხარ. მე არ დამინოკი ხარ. მე არ დამინოკი. აი მან დანოკა, აი იმ ლურჯმა დაგნოკა. ლურჯმა დაგნოკა. თვითონვე ამაყენო სანამ გავაშენე შენ. ლურჯმა გაყენოს. ლურჯმა იმას ხარ. იმა გააშენე. გაშიშე, მოვიზგაშ, კი ვნახავ. კაი, მე დაგნოკე ხო? მე გამაშიშე. აუ, რა გამიჭედა? ნელ არ გაგიღვიძეს. დაკერო, რა ბულინგი. ეგრე ხო, კაი. არა ბულინგს. ბაზარი არა, არა ბულინგს. აი, შემიძლია. აი, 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 აი. ისეთი სა. ისე ნევა ვაცხოვ. ისე ხა არა ხმები არ მესმის, ჭორია. ჭორი არ მესმის ეს ფიტ. სა კაი ახლა გაყენებ და ეგრევე დავგაზო. საწავიდეთ. აი, აი. აუ, ჩემ. ეს მასეკლები რატო აქ თავში კაცო? რა უბედურებო? აი, არა, იარაღი არ გეკნება, თავი შეგილია, კაცი მოკლა. ოიშე ხო, თავს ჩავარ, ან მურცელს, ძმა. ეგეც ბაზარი არა. ჩუბექს. ჩუბექს, ადე, ძმა. შენ შეიძლება ძლები შეიძლება გადაგწოდეს, მაგრამ შენ ძლები მეტი რა გაგწოდეს. თავზე იმდენი ზაბასი გაქრო, რა ვიცი. ე, ვის უკა, მოდი. შენ ზამთარი. აა, და დაგვეს. კარგად იყავი. კარგად იყო, მე აფერი არ მიქნება, მაინც გავიქცევ რა, ეს ახტა მინერები. მოდი აბა დათა მოდი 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 ბარო მე დროპის გასაუთვარ მაგრამ ვაფშე არ არის აქ დროპი ვიდეინო კავინო ვიდეინო კავინო არა აყენო თან ანა ეგრევე ამაყენე ანას ანა ეგრევე დააჭირე ანა რიმას რივაივს აჭირე ანარ ანა რივაივს აჭირე აი რატომ არის გავცელებული ბულიგი აი აა აუ ანა რაჭირე რივაივს თქო ძმა მოგვიგეთ ხაზმა. მე მეგავაც წე. აა ეგრე, ეგრე. მოიცა მოლოტოვი, მოლოტოვი, მოლოტოვი. უჯერ გააცოცხლოს მე ეს როლი როარ მოგდეს ცოდვა. აბა კაცი ყავს. მაგარი მოლოტოვი.
მიხარია. ეხლა უყურე რა ვოქნა. ვერ გაიგო ვერა. ვერ გაიგო ვაფშე. ვერა, ვერა. მახანა, მახანა დაგუდგა. არი. მახანა დაგუდგა. 900 აკით. სადა, სადა? დავაი. ნი. მოდი, ფეო. დაგუდგა მე. სამო. ელა დავაი ფეხით მოხიეთ. 60 მერიტი არ გიქნებოდა მინუს 60 მერიტი. ამას ადრე ვაპარებ. აი, კიდე მოლოტოვი და რაი? რა რაი? აი, რა? სუიჩი და ფაქადგილი. არა, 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 არ დაჭედა. უკლა პომპო კოვოც. Mark the location. ანა 20 კაცი დარჩა ძმა 16. 17. ანა რამე თქვია ბა, ოღონდა ჩარტე როცა გეტყვი გამორთე. ისე რომ ჩვენი ყურები არ შეყოლი, ჩანთა არ გაქვს. ერთის ჩარტე. არა, არა, ჩაჭიოთაცა. არა. იი, დაი თუ საკაი. ადამიანო. ამან ძა. იმენა რა გინდა. ეს ლაი მოკავილის ხოლმე რა. ლაი მონკა მე არ მისროლია ლაი. არ ვიცი რა. არ იცი. მე მგონი ციდან ჩამოვარ და ასე არ მოს. მე ლაი მონკები სროლა ძალიან მიყვარს. ლიო. ლაი მონკები კი მიყვარს. ე, მართლა კაცია ძმა? არა, იმა ჩვენ არ გვისროლია, კაცია, გააჭითლა. არა, არა, ჩვენი ჭა. გითხარი, გითხარი, ე. ხალარი. 30. არ ვარ მართალ. 30 თქვია გაკ. უი, უი, უი. შარავს შოთგასი. აქო 10. უი, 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 უი. ჩუბებს, ჩუბებს. ჩუბებს, აი, ორიანი. ისმენ, ისმენ. ჰა? ბრონი აიღეს ორიანი. ძალიან აგრესიულია, ფრთხილად ეყავით მთაზე, აი, აგერ. რაიც იქნება სამიანი. ორიანია ძმა, ვერ ხე. აი, კი, კი. ცოტათ. სადაც მომნი შეგდვია. ისმა. დადიოდი? კი, ძმა. დამძინები არიან. შე რომ მიდიოდი მე მოვდიოდი, ჩი? აიღე ის იუ. აძინ მინუს. ოპა, კარი ძმა, აიღე. კარი ვიყოთ, კარი. კარი გამიღეთ, ე, გავაღეთ. გატანილია, გატანილია ის დო. რა გატანილი? კარი მაქვს რა იუ. ეს გავიტანე, აქ ბორო იყო თავზე. ყუები არ. გაიტანე? რა თავის ტიქიებშია, ძმა, კიდია თავი. ოკეი. გაიტანე? ეს თავი დაეჯახე. ჩემი მეგონა. აჰა. ეგ შენი თავია და. Watch out. აი რა მოქმედებს. ძლიერი თავი გაქვს შენ. დაჟე? მემოს დაუთხე და თუ ხო? მოიტა ძმა. მოდი, ამოდი ჩემთან. არის აი. რა ანა რა მიომი? აა ეს რას მიმასტრებს ძმა. მოდი, მოდი შურტრე. სად არის? აა, გადადიქეთ იქ. აი მაგ ზონა ძმა, ზონა მოდი, წადი. არა უშავს. აა, ხო არ გადაო. ოპა, ვიმოთხისა მოთხი აიღე, ეგეც აიღე, ორიანზე გადაცვალე ეგ აიღე. არ დამერხა საერთოდ? ეგ კიდე აიღე და ეგეც. სამიანი ბრუნო. წადი, შოუ, შოუ, წადი ძმა. გაღარ მეტევა ეს რაც არის. გადაყარეთ, რეები და ხავში დასალებები გააკეთე. სამიანი ბრუნი ვაფშე არასდროს, ხო? ეხა ზონა და. ბიჭო, მანქანას ხო არ მომიყვანდით? აი, მარცხნი მანქანა. აგე ე მანქანა მანქანა ჩემთან ნერვი ვიქნები რადგან მაგის ყრובה ძალიან შემოვნებს აი კამანდაა და მაგიტო არის და დროზე მიშველეთ ძმა ვერ შეიძლება 79 ჯობია აი წინ გადა შევასწრებ მალე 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 დაჯი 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 მოვდა მოვყარ აი მე დავინოკები ხა აუ ზონა აქვს იქრი ფეხი დრო შესულიყავით გადმოთ ძმა ერთი წუთი დავი. მოუფილი მონკა მოლოტოვი არა. მაგრამ უნდა მინახავს მა. არ გასვია, ფერა დაწერე, ფერა ფერა დაწერე გული ძმა. ბიჭო, რა მოგორ მუსიკები მონკანოს შეთო. ჰა, დამეხვალ, ჯიბო გამ, ჯიბი გამ. ეს 6 ცალი? მოდი, მოდი. 7. ნახევარი HP-ც ვარ. ერთი ისიც ძალიე. ერთი მიფურთხება ვარ, შემო რა გამოდი ამას. მიფურთხება. მოკდი შედაღალო. სად არიან მონიშა? აი, მაგას ფაქტა. აი,
აღჩი დაახჩი მოინოკა დაო ეს ხელი ჩვენია აა 4 კაცი დარჩა არ მესვიან საერთოდ ხო იცი მაგეთ არიან დათო აგეთ არიან ო არ მატყუ არ გამაძერს ახლა საერთოდ აგეთ მეტკეთით რომ მქონდა და გაასწორებ დაიბრიდა ერთი კაცი მან ეხლა მე დავიბრიდე ბირო როგორც ეს რო არ დაიკლო ზონას გაასწორებ და ძმა ეყაიფეთ ისე მოკლე დავაი ერთი კაცი დარჩა დათუნას მოაკლევინეთ მე მომაკლევინეთ მე მომაკლევინეთ დათუნას დაიც არ შეურაშოთ ბიჭო მე მომაკლევინეთ ბოლო კაცი რა ძლიერია ძმა მიდი მიდი მოაკლევინეთ დათუნას აღარ გინდა სავსება ავივსებ მაინც ვიშენა დღეს. მე არ დავინახე კაცზე ერთად. რაც მე. მე ლიმონ თელ თამაში არაფერია მაქვს. ეს თუნმე აქ ამაკაცა. ღარიბა უშვა. კაც ხედავდა არ მოკლათ. დათუნას უნდა მოაკლევინო. ინფომაინს გითხაირო არ დაგუნაკოს. ინფომაინს გითხაირო არ დაგუნაკოს. აა გეტყვის რაღაც არ ვიცი, მაგრამ იქითა. ძალიან კარგია. აი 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 რა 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 ტაფა რა ტაფას რა ვან ბომ ტაფა აა ეს დანო არ მოკლათ არა უშავს მე ვარ ძრო გავიშველე მოკლავ ვიშველე ვი აუ ეს აგი ეს ჩემთა არ დაგვინახე სადაა დათო არა ჩაგე რა ქვის აი აგი რა არის დათო ხედა აი აქ ზუსტად აქ დათო ეღადავე ეს ეყვე ძანუბია აი ხო რა რინუბი ბიჭო სახეს მოაძრობს ვიც მაგი თქვი გასერია თქო რა არა ეხლა უყურე აა გაჩერდა რა დრო ეგარი ჯიჯი ეგარის ვინერ ვინერ ჩიქენ დინერ ოპა საღო აუ ამას რეები აქვს ჩემი კაი აი იმეს ათამაშ იმერე ჯიჯი ჩაჩი გაისპამოს ძმა ეს ის ჩვენი ბოლო თამაში. აბა, თან ბოლო იმე მოვიგეთ. 27 ძმა. აი, ეს ძალიან მაგარი ხელი იყო. ბიჭებს უთხარინო ჯიგრები, არიან რო ითამაშეს და მოგაგებინეს და მე ეს სტრიმს დავემშვიდობოთ. მაიცა ჯერ გამოვიდე. გესმით? ანა რა რა ძმა, ბოსანი. კაი მადლობა რომ მოაგებინეთ. მადლობა რომ მომაგებინეთ. ხო. ეს ის დავემშვიდობებით და მორჩები. აი მე ერთი საათი აგებინე. ხო, ვატენ გამო. ეხა აი გადავიდეთ. კაროჩე. კაროჩე, დღეისათვის სულ ეს იყო. და ენდრიუს კიდე ერთხელ მადლობა. დიდი მადლობა. მართლა ძალიან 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 ბევრი დაადონა და ო და მაგ გარხოძე მოგვიყარა იენა. ის სტრიმი მოგოდა კაროჩე და ვლოგიც არა მარტო სტრიმი, ვლოგიც იქნება. ვლოგიც დაჟე. და ენდრიუს ფეის რივილი შეიძლება ნახოთ დათუნას ვლოგში, ხო? აბა რა, ძმა. ხო და. წავედით ახლა დაგემშვიდობებით და შეგხვდები შემდეგ ლაივში, ამ ვიდეოში. ბაი.